გამარჯობა. მოდით გავეცნოთ სულ როგორ მუშაობს საუბნო საარჩევნო კომისია. ეს კენჭისყრის შენობა, რომელიც საუბნო საარჩევნო კომისიის წევრებმა კენჭისყრამდე ერთი დღით ადრე მაინც უნდა მოამზადონ. მოდით შევიდეთ შიგნით და ნახოთ თუ რას ნიშნავს კენჭისყრის შენობის მომზადება. პირველი ნაწილი. კენჭისყრის შენობის მოწყობა. საარჩევნო დოკუმენტაციისა და ინვენტარის მიღება. კენჭისყრის შენობაში ეწყობა ამომრჩეველთა სარეგისტრაციო მაგიდები. იქვე ეწყობა კენჭისყრის კაბინებიც. ამასთან თითო კაბინა უნდა იყოს ყოველ 500 ამომრჩეველზე. კაბინა აგიჭურვება საწერი კალმით. ყურადღება. კენჭისყრის კაბინაში ფოტო-ვიდეო გადაღება დაუშვებელია. შენობაში ძირითად საარჩევნო ყუთთან ახლოს იდგმება სპეციალური კონვერტების მაგიდა. გამჭვირვალე ძირითადი საარჩევნო ყუთი თვალსაჩინო ადგილზე მოთავსებულია ისე, რომ ამომრჩეველი მასთან დაუბრკოლებლად მივიდეს და კონვერტის ჩარჩების შემდეგ დაუყოვნებლივ დატოვოს საარჩევნო უბანი. საარჩევნო უბანში ასევე თვალსაჩინო ადგილზე გამოკრული უნდა იყოს ამომრჩეველთა სიები და არჩევნებში მონაწილე სუბიექტების სიები. ცესკოს მიერ დადგენილი საარჩევნო ბიულეტენის შევსების წესი. ამონარიდი კანონიდან. თუ რა შემთხვევაშია ბიულეტენი ბათილი და კენჭისყრის შედეგების სადემონსტრაციო ოქმები. საუბნო საარჩევნო კომისია კენჭისყრის მზადებისა და ჩატარების მიზნით საოლქო საარჩევნო კომისიისგან ასევე იღებს ამომრჩეველთა ერთიანი სიის საბოლოო, კედლისა და სამაგიდო ვერსიას. ამომრჩეველთა ბარათებს. გადასატანის საარჩევნო ყუთის სიის ბლანკებს. საარჩევნო ბიულეტენების ბლოკნოტებს. სპეციალურ კონვერტებს. კენჭისყრის დღის ჩანაწერთა წიგნს. საკონტროლო ფურცლებს. კენჭისყრის შედეგების შემაჯამებელ ოქმსა და შესწორების ოქმის ფორმებს. აგრეთვე, გადასატან საარჩევნო ყუთს. საარჩევნო ყუთების ლუქებს. მარკირების სითხეს. მარკირების შესამოწმებელ სპეციალურ ხელსაწყოს, ულტრაიისფერ ფარანს, საუბნო საარჩევნო კომისიის სპეციალურ ბეჭედს, რეგისტრატორების ბეჭდებს, ასლ გადამღებ მანქანას, სამელნე ბალიშებსა და საარჩევნო დოკუმენტაციის შესაფუთ კონვერტებს. მეორე ნაწილი. საარჩევნო უბნის გახსნა და კენჭისყრამდე ჩასატარებელი პროცედურები. 7-დან 8 საათამდე. დღეს კენჭისყრის დღეა. და საარჩევნო უბანი ზუსტად დილის 7 საათზე იხსნება. შენობის კარს საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე აგებს და კომისიის წევრები შენობაში შედიან. აღსანიშნავია, რომ თუ კი ამ დროისთვის კომისიის წევრთა რაოდენობა 7-ზე ნაკლებია, ეს ინფორმაცია სასწრაფოდ უნდა მიეწოდოს საოლქო საარჩევნო კომისიას, რომელიც შესაბამის გადაწყვეტილებას დაუყოვნებლივ მიიღებს. ყურადღება. საუბნო საარჩევნო კომისიის წევრები ვალდებული არიან კენჭისყრის დღის განმავლობაში ატარონ მათთვის განკუთვნილი სპეციალური ფორმები. კომისიის წევრების გარდა შენობაში ყოფნის უფლება აქვთ ზემსგომის საარჩევნო კომისიის წევრებს ან მათ წარმომადგენლებს. ერთი და იმავე საარჩევნო სუბიექტის არაუმეტეს ერთ წარმომადგენელს. ერთი და იმავე ადგილობრივი დამკვირვებელი ორგანიზაციის არაუმეტეს ერთ დამკვირვებელს. ერთი და იმავე საერთაშორისო ორგანიზაციის არაუმეტეს ორ დამკვირვებელს. ამ უკანასკნელს შესაძლოა ახლდეს თარჯიმანი. და ბოლოს, შენობაში დაიშვებიან მედიის აკრედიტებული წარმომადგენლებიც. ერთი და იმავე საშუალებიდან არაუმეტეს სამი წარმომადგენელი. ყურადღება. კენჭისყრის შენობაში ყოფნის უფლების მქონე ყველა პირს აუცილებლად უნდა ეკეთოს მისი ვინაობისა და სტატუსის დამადასტურებელი სამგერდე ნიშანი. დამკვირვებლებს და საარჩევნო სუბიექტის წარმომადგენლებს შეუძლიათ შეუზღუდავად გადააადგილდნენ. აგრეთვე კენჭისყრის პროცესის ნებისმიერ ეტაპს ნებისმიერი ადგილიდან დააკვირდნენ. მათ აგრეთვე უფლება აქვთ შეენაცვლონ მათი წარმდგენის სუბიექტების სხვა რეგისტრირებულ წარმომადგენელს. დამკვირვებელს საარჩევნო სუბიექტისა და მას მედიის წარმომადგენელს ეკრძალებათ. კომისიის ფუნქციებში ჩარევა. ამომრჩევლებზე ზეგავლენა. და აგიტაცია ამა თუ იმ საარჩევნო სუბიექტის სასარგებლოდ. ან საწინააღმდეგოდ.
მათ ეგრძალებათ საარჩევნო სუბიექტების სიმბოლიკის დარებაც. საარჩევნო უბანი უკვე გაიხსნა. განვიხილოთ თუ რა პროცედურები უნდა ჩატარდეს საარჩევნო უბნის გახსნიდან კენჭისყრის დაწყებამდე, 7-დან 8 საათამდე. საარჩევნო უბნის გახსნისთანავე იხსნება კენჭისყრის დღის ჩანაწერთა წიგნი. მდივანი ვალდებულია კომისიის თავმჯდომარესთან ერთად აღრიცხოს კენჭისყრის დღის ყველა პროცედურა და მიუთითოს მათი განხორციელების დრო. ჩანაწერთა წიგნის პირველ ორ გვერდზე, საჭიროების შემთხვევაში კი მეათე და მომდევნო გვერდებზეც, კომისიის მდივანს შეაქვს კენჭისყრის შენობაში ყოფნის უფლების მქონე ყველა პირის მონაცემები: სახელი, გვარი და წარმდგენი ორგანიზაცია, ან საარჩევნო სუბიექტი და ხელმოწერით ამოწმებინებს მათ. ამის შემდეგ კომისიის თავმჯდომარე ამოწმებს საუბნო საარჩევნო კომისიის სპეციალური ბეჭდის დალუქული პაკეტის მთლიანობას და ხსნის მას. ბეჭდის ნომერი შეიტანება ჩანაწერთა წიგნში. მომდევნო პროცედურა ასეთია. კომისიის თავმჯდომარე ფუნქციათა გადასანაწილებლად წილისყრას ატარებს. თავმჯდომარე პირველ რიგში ატარებს წილისყრას გადასატანის საარჩევნო ყუთის სამღები კომისიის ორი წევრის გამოსავლენად, ხოლო შემდეგ სხვა ფუნქციების გასანაწილებლად. ყურადღება. თავმჯდომარე, მისი მოადგილე და კომისიის მდივანი წილისყრაში არ მონაწილეობენ. კომისიის თავმჯდომარე წილისყრაში მონაწილე წევრების რაოდენობის შესაბამისად ერთი ფორმისა და სახეობის ფურცლებს ამზადებს. ფურცელზე ერთი და იმავე საწერი კალმით წერს ფუნქციის დასახელებას. მაგალითად, გადასატანის საარჩევნო ყუთის სამღები. თავმჯდომარე ფურცლებს ამოწმებს კომისიის სპეციალური ბეჭდით და კეცავს ისე, რომ ტექსტის საკითხვა შეუძლებელი იყოს. ფუნქციები უკვე გადანაწილდა. მაშ ასე, ეს ორი ადამიანი გადასატან საარჩევნო ყუთს აიღებს. კანონის თანახმად ისინი პარტიების მიერ დანიშნული კომისიის წევრები არიან. მომდევნო წილისყრის შედეგად გამოვლენილი ფუნქციების შესაბამისად ეს ბატონი ნაკადის მომწესრიგებელი იქნება. ეს ქალბატონი კი სპეციალური კონვერტებისა და საარჩევნო ყუთის ზედამხედველის ფუნქციას შეასრულებს, ხოლო კომისიის ეს წევრები კი რეგისტრატორები იქნებიან. საინტერესოა, რა ხდება მაშინ, თუ კი კომისიის დამსწრე წევრთა რაოდენობა გადასანაწილებელ ფუნქციათა რაოდენობაზე ნაკლებია. იმ შემთხვევაში, თუ კომისიის წევრთა რაოდენობა ფუნქციათა რაოდენობაზე ერთით ნაკლებია, ცირდება ამომრჩეველთა რეგისტრატორი კომისიის წევრთა რიცხვი. თუ წევრთა რაოდენობა ორით ნაკლებია, ამომრჩეველთა ნაკადის მომწესრიგებლის ფუნქციას თავმჯდომარის მოადგილე ასრულებს. სამით ნაკლების შემთხვევაში საარჩევნო ყუთსა და სპეციალურ კონვერტებზე ზედამხედველის ფუნქცია კომისიის თავმჯდომარეს ეკისრება. თუ კომისიის რომელიმე წევრი კომისიაში წილისყრის პროცედურის დასრულების შემდეგ გამოცხადდება, მისთვის ფუნქციის მინიჭების საკითხს საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე წვეთს. ყურადღება. კომისიის წევრებს შორის წილისყრით განაწილებული ფუნქციის გადაცემა კომისიის სხვა წევრისთვის მხოლოდ კომისიის თავმჯდომარის ნებართვით ხდება. ამის შემდეგ კომისიის თავმჯდომარე საარჩევნო სუბიექტების წარმომადგენლებისგან ასევე წილისყრით გამოავლენს არაუმეტეს ორ პირს, რომლებიც საჩივრების რეგისტრაციის პროცესს დააკვირდებიან. ყურადღება. წილისყრაში არ მონაწილეობენ მდივნად არჩეული კომისიის წევრის დამნიშნავი საარჩევნო სუბიექტის წარმომადგენლები. წილისყრის დასრულების შემდგომ კომისიის თავმჯდომარე აცხადებს ამომრჩეველთა რაოდენობას სიების მიხედვით. ამის შემდეგ აცხადებს სპეციალური კონვერტებისა და საარჩევნო ბიულეტენების რაოდენობას, რის შემდეგაც აღნიშნული მონაცემები კომისიის მდივანს შეაქვს ჩანაწერთა წიგნში და სადემონსტრაციო ოქმში. კომისიის თავმჯდომარე ამოწმებს და ინდივიდუალური ნომრის მქონე ლუქით ლუქავს ძირითად და გადასატან საარჩევნო ყუთებს. ამის შემდეგ თავმჯდომარე კომისიის წევრებს შესაბამის მასალებს გადასცემს. რეგისტრატორებმა უნდა მიიღონ. ანბანის მიხედვით შედგენილი ამომრჩეველთა ერთიანი სია. არსებობის შემთხვევაში კი ერთ-ერთ რეგისტრატორს გადაეცემა ამომრჩეველთა სპეციალური სიაც. რეგისტრატორებს ევალებათ მიიღონ სამი სახეობის საარჩევნო ბიულეტენის თითო ბლოკნოტი და კომისიის თავმჯდომარესთან ერთად ბლოკნოტის თავფურცელზე ხელი მოაწერონ მიღება ჩაბარების აქტს. რეგისტრატორები ასევე იღებენ მარკირების სითხეს.
რეგისტრატორის ბეჭდებს და სახაზავებს. Თავმჯდომარე შესაბამის პირს გადასცემს ძირითად საარჩევნო ყუთსა და სპეციალურ კონვერტებს, ხოლო ამომრჩეველთა ნაკადის მომწესრიგებელს აი ამ ულტრაისფერ ფარანს, რომლითაც მარკირების შემოწმება ხდება. Მასალების გადაცემის შემდეგ დაუყოვნებლივ კენჭისყრის დაწყებამდე თავმჯდომარე და მდივანი ავსებენ საკონტროლო ფურცლებს, გარდა პირველი ამომრჩევლის შესახებ მონაცემებისა. Ამ ფურცელს კომისიის ყველა წევრი აწერს ხელს. Რვა საათის შემდეგ პირველი ამომრჩევლის მოსვლისას ამომრჩეველი გადის რეგისტრაციას. Და იღებს ბიულეტენს. Დიმას საკონტროლო ფურცელში შეაქვს პირველი ამომრჩევლის მონაცემები. კომისიის თავმჯდომარე საკონტროლო ფურცლის ერთ ეგზემპლარს აგდებს ძირითად საარჩევნო ყუთში, მეორე ეგზემპლარს გადასატან საარჩევნო ყუთში, ხოლო მესამე ეგზემპლარს ინახავს საარჩევნო ყუთებში არსებულ საკონტროლო ფურცლებთან შემდგომი შედარების მიზნით. Პირველი ამომრჩევლის მიერ რეგისტრაციის გავლის შემდეგ თავმჯდომარე საოლქო საარჩევნო კომისიას ტელეფონით ატყობინებს. საკონტროლო ფურცლები ჩაყრილია ძირითად და გადასტან საარჩევნო ყუთში. ზემოთ წარმოდგენილი პროცედურებისათვის საუბნო საარჩევნო კომისიას მხოლოდ 1 საათი აქვს გამოყოფილი. ალბათ დამეთანხმებით, ეს არც თუ ბევრია. თუმცა თუ კი კომისიის წევრებმა ყველაფერი ზედმიწევნით იციან, მათ შეიძლება კენჭისყრის ჩატარებამდე დასვენებაც კი მოასწრონ. მესამე ნაწილი. კენჭისყრის პროცესი. 8-დან 20 საათამდე. კენჭისყრა ტარდება კენჭისყრის დღის 8 საათიდან 20 საათამდე. კენჭისყრის ოთახში შესვლისას ამომრჩეველს ნაკადის მომწესრიგებელი ხვდება. ის ამომრჩეველს სთხოვს წარმოადგინოს საქართველოს მოქალაქის პირადობის მოწმობა ან პასპორტი. შემდეგ ულტრაისფერი ფარნით ამოწმებს, აღნიშნება თუ არა ამომრჩეველს მარკირება. ამ პროცედურის შემდეგ მიუთითებს ამომრჩეველს მივიდეს იმ სარეგისტრაციო მაგიდასთან, რომელსაც მიეკუთვნება ამომრჩეველთა სიაში მისი გვარის პირველი ასო. თუ შესაბამის სარეგისტრაციო მაგიდასთან 2-ზე მეტი ამომრჩეველია, მომწესრიგებელი დროებით აყოლებს კენჭისყრის ოთახში ამომრჩევლის შესვლას. ყურადღება. თუ ულტრაისფერმა ფარანმა გამოვლინა, რომ ამომრჩეველს მარკირება უკვე აქვს, მას კენჭისყრაში მონაწილეობა ეკრძალება. ასეთი პირის ვინაობა აუცილებლად უნდა შეიტანონ ჩანაწერთა წიგნში. მომწესრიგებლის შემდეგ ამომრჩეველი რეგისტრატორთან მიდის. რეგისტრატორი სთხოვს ამომრჩეველს წარმოადგინოს საქართველოს მოქალაქის პირადობის მოწმობა ან პასპორტი. ოკუპირებული ტერიტორიიდან იძულებით გადაადგილებული პირის შემთხვევაში რეგისტრატორს წარუდგენენ დევნილის მოწმობას საქართველოს მოქალაქის პირადობის მოწმობასთან ერთად. რეგისტრატორი ამოწმებს ამომრჩევლის დოკუმენტებსა და ამომრჩეველთა სიაში არსებული მონაცემების ერთგვაროვას, აგრეთვე ამომრჩევლის სახის, წარდგენილი დოკუმენტისა და სიაში არსებული ფოტოსურათის ერთმანეთთან შესაბამისობას, რის შემდეგაც ახორციელებს ამომრჩევლის მარკირებას. Თუ ამომრჩეველი მარკირებაზე უარს განაცხადებს, მას კენჭისყრაში მონაწილეობის უფლება არ აქვს და შესაბამისად საარჩევნო ბიულეტენი მასზე არ გაიცემა. ყურადღება. თუ ამომრჩეველთა რეგისტრატორმა ამომრჩევლის სახე და მის მიერ წარდგენილ დოკუმენტში ან ამომრჩეველთა სიაში არსებული ფოტოსურათი ერთმანეთთან შეუსაბამოდ მიიჩნია, ხოლო კომისიის თავმჯდომარემ შეუსაბამობა დაადასტურა, კომისიის მდივანი ვალდებულია ამის შესახებ კენჭისყრის დღის ჩანაწერთა წიგნში გააკეთოს შესაბამისი ჩანაწერი. ჩანაწერი დასტურდება კომისიის მდივნისა და კომისიის თავმჯდომარის ხელმოწერებით. თუ კომისიის თავმჯდომარემ არ დაადასტურა შეუსაბამობა, ამომრჩეველთა რეგისტრატორს უფლება აქვს კენჭისყრის დღის ჩანაწერთა წიგნში ჩაწეროს თავისი განსაკუთრებული აზრი. რეგისტრატორის მოვალეობაა ამომრჩეველთა ერთიანი სიის სათანადო გრაფაში ხელი მოაწეროს, შემდეგ კი ხელმოწერით ამომრჩეველს დაადასტურებინოს საარჩევნო ბიულეტენის მიღება. ბიულეტენების გაცემისას რეგისტრატორი ხელს აწერს უკანა გვერდზე.
და ბიულეტენებს სპეციალური ბეჭდით ამოწმებს. ამომრჩეულმა მიიღო საარჩევნო ბიულეტენი და ახლა ის ფარული კენჭისყრის კაბინეში შედის, სადაც მან საარჩევნო ბიულეტენი უნდა შეავსოს. კერძოდ, შემოხაზოს მისთვის სასურველი მხოლოდ ერთი საარჩევნო სუბიექტის რიგითი ნომერი. ამასთან აღსანიშნავია, რომ კაბინაში სხვა პირთა შესვლა აკრძალულია. ამომრჩეველი გამოდის კაბინიდან, მიემართება განცალკევებით მდგომ მაგიდასთან, სადაც სპეციალური კონვერტების ზედამხედველის მითითებით იღებს ერთ კონვერტს. ამომრჩეველი მასში ბიულეტენს ათავსებს. ზედამხედველი უნდა დარწმუნდეს, რომ ამომრჩეველს ხელში მხოლოდ ერთი კონვერტი აქვს. ამის შემდგომ ხსნის საარჩევნო ყუთის ჭრილს და მიუთითებს ამომრჩეველს. კონვერტი საარჩევნო ყუთში მოათავსოს. ამომრჩეველი კონვერტს ყუთში აგდებს. საარჩევნო ყუთთან ერთდროულად ერთზე მეტი ამომრჩევლის მისვლა აკრძალულია. დამკვირვებელსა და საარჩევნო სუბიექტის წარმომადგენელს უფლება აქვთ დააკვირდნენ ამ პროცესს. ყურადღება. თუ ამომრჩეველს არ შეუძლია დამოუკიდებლად შეავსოს საარჩევნო ბიულეტენი, მას უფლება აქვს ფარული კენჭისყრის კაბინაში დასახმარებლად მიიწვიოს ნებისმიერი პირი. გარდა საარჩევნო კომისიის წევრისა, კანდიდატისა, საარჩევნო სუბიექტის წარმომადგენლისა და დამკვირვებლისა. თუ ამომრჩეველს ან საუბნო საარჩევნო კომისიის წევრს გაუფუჭდა საარჩევნო ბიულეტენი ან სპეციალური კონვერტი, ამის შესახებ უნდა აცნობონ კომისიის თავმჯდომარეს. თავმჯდომარის დავალებით რეგისტრატორი ვალდებულია ამომრჩეველს შეუცვალოს გაფუჭებული ბიულეტენი ახლით. კომისიის თავმჯდომარე გაფუჭებულ ბიულეტენს ამომრჩევლის თანდასწრებით აჭრის კუთხეს, აწერს სიტყვა გაფუჭებულიას და ხელს აწერს. ეხლა კი წარმოვიდგინოთ, რომ კენჭისყრის შენობაში რაღაც ინციდენტი მოხდა. კომისიას მუშაობაში ხელი ეშლება. წესრიგის დაცვაზე პასუხისმგებელი კომისიის თავმჯდომარეა. თუმცა მხოლოდ კომისიას აქვს უფლება მიიღოს გადაწყვეტილება კენჭისყრის შენობიდან დამრღვევის გაძევების შესახებ. ასეთ დროს შესაბამისი აქტი დგება, რომელსაც ხელს კომისიის ყველა წევრი აწერს. ყურადღება. კენჭისყრის შენობაში შეიარაღებულ პირთა შესვლა დაუშვებელია. თუ შენობაში ან მის მიმდებარედ საფრთხე ექმნება კენჭისყრის ჩატარებას ან საარჩევნო დოკუმენტაციის უსაფრთხო გადაადგილებას, კომისიის თავმჯდომარის მოთხოვნით შეიძლება გამოძახებული იყვნენ და დარღვევის აღკვეთამდე კენჭისყრის შენობაში ან მის მიმდებარე ტერიტორიაზე იმყოფებოდნენ პოლიციის მუშაკები. რეკომენდებულია, რომ რეგისტრატორებმა 10, 12, 15 და 17 საათზე კენჭისყრის პროცესისთვის ხელი შეუშლათ, დათვალონ სიებში ამომრჩეველთა ხელმოწერებისა და მათ მიერ გაცემული ბიულეტენების რაოდენობა. თავმჯდომარისთვის გადაცემული გაფუჭებული ბიულეტენების ჩათვლით. თუ მონაცემებს შორის სხვაობაა, რეგისტრატორმა დაუყოვნებლივ უნდა დაწეროს ახსნაგანმარტება, რომელიც დაერთვება კენჭისყრის შედეგების შემაჯამებელ ოქმს. ყურადღება. რეგისტრატორი ვალდებულია მონაცემები გადათვალოს მისი ფუნქციის გადაცემის შემთხვევაშიც. კომისიის მდივანს ამომრჩეველთა სიაში კენჭისყრაში მონაწილე ამომრჩეველთა ხელმოწერების რაოდენობა 12 და 17 საათის მდგომარეობით შეაქვს საუბნო საარჩევნო კომისიის სადემონსტრაციო ოქმსა და ჩანაწერთა წიგნში. ამის შესახებ მდივანი აცნობებს საოლქო საარჩევნო კომისიასაც. ეს გადასატანი საარჩევნო ყუთია. მისი საშუალებით კენჭისყრა 9 საათიდან იწყება და 19 საათზე სრულდება. კენჭისყრის შენობაში ყოფნის უფლების მქონე პირებს სურვილისამებრ უფლება აქვთ დააკვირდნენ გადასატანის საარჩევნო ყუთის მეშვეობით ხმის მიცემის პროცედურას. ყურადღება. გადასატანის საარჩევნო ყუთის მეშვეობით ხმის მიცემისას ავტომანქანის გამოყენების შემთხვევაში საუბნო საარჩევნო კომისია ვალდებულია გამოყოს ადგილი ავტომანქანაში კენჭისყრის შენობაში ყოფნის უფლების მქონე პირთაგან წირისხრით გამოვლენილი ორი მეთვალყურისთვის. საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე გადასატანის საარჩევნო ყუთის თანმხლებ კომისიის წევრებს გადასცემს დალუქულ გადასატან საარჩევნო ყუთს, გადასატანის საარჩევნო ყუთის სიას, სპეციალურ კონვერტებსა და ამომრჩეველთა რეგისტრატორის მიერ ხელმოწერითა და სპეციალური ბეჭდით ამოწმებულ საჭირო რაოდენობის საარჩევნო ბიულეტენებს.
კენჭისყრის დამთავრების შემდეგ დაუყოვნებლივ ილუქება გადასატან საარჩევნო ყუთში სპეციალური კონვერტის ჩასაგდები ჭრილი. ეს ყუთი საარჩევნო უბანში უნდა დაბრუნდეს არაუგვიანეს 20 საათისა. გადასატანი საარჩევნო ყუთის საშუალებით კენჭისყრაში მონაწილე ამომრჩეულთა მიმართ მარკირება არ გამოიყენება. მას შემდეგ, რაც ყუთი დაბრუნდება, მისი თანხლები პირები დივანს გამოუყენებელ ბიულეტენებსა და სპეციალურ კონვერტებს გადასცემენ. კომისიის მდივანი ასეთ ბიულეტენებს და კონვერტებს ჩამოაჭრის კუთხეს და აწერს გაფუჭებულია და კომისიის თავმჯდომარის ხელმოწერის შემდეგ ცალკე ინახავს. მეოთხე ნაწილი. საარჩევნო უბნის დახურვა. კენჭისყრის შედეგების შეჯამება. 20 საათიდან. ზუსტად 20 საათია. კენჭისყრის პროცედურა დასრულდა. შენობა დაიკეტა, მაგრამ გარეთ კვლავ ხალხ მრავლობაა. თავმჯდომარის დავალებით კომისიის ერთ-ერთი წევრი აღრიცხავს რიგში მდგომ ამომრჩეულთა გვარებსა და სახელებს. შემდეგ მათ რაოდენობას თავმჯდომარეს აცნობებს. კომისიის მდივანი ჩანაწერთა წიგნში აღნიშნავს რიგში მყოფთა რაოდენობას. როგორც კი ბოლო ამომრჩეველი მისცემს ხმას, კენჭისყრა დასრულებულად წყდება. ამის შემდეგ საუბნო საარჩევნო კომისია საარჩევნო ყუთის ჭრილს უკავს. კომისიის მდივანი კენჭისყრის დღის ჩანაწერთა წიგნში მიუთითებს ხმის დათვლისას შენობაში მყოფ პირთა ვინაობას. ყურადღება. თუ გადასატან ან ძირითად ყუთზე ლუქის მთლიანობა დარღვეულია, მაგრამ კომისია მიიჩნევს, რომ ამას არ გამოუწვევია კანონის მოთხოვნათა დარღვევა, კენჭისყრის შედეგების შეჯამების პროცედურა გრძელდება. წინააღმდეგ შემთხვევაში საარჩევნო ყუთი ილუქება და საუბნო საარჩევნო კომისიის განკარგულებასთან ერთად გადაეცემა საოლქო საარჩევნო კომისიას. კენჭისყრის დასრულების შემდეგ კომისიის თავმჯდომარე მიდის თითოეულ რეგისტრატორთან, რომლებიც თავმჯდომარის მითითებით ამომრჩეველთა ხელმოწერებსა და ბიულეტენებს ითვლიან. რეგისტრატორები გაცემული ბიულეტენების რაოდენობას აკლებენ გაფუჭებული ბიულეტენების რაოდენობას. მიღებული რიცხვი ამომრჩეველთა ხელმოწერების რაოდენობის ტოლი უნდა იყოს. თუ ტოლობა არ შედგა, რეგისტრატორები თავიდან ითვლიან. იმ შემთხვევაში თუ ტოლობა კვლავ არ არის, ისინი წერენ ახსნა განმარტებას და მიუთითებენ მიზეს. ეს დოკუმენტი შემაჯამებელ ოქმს უნდა დაერთოს. ამ პროცედურების გავლის შემდეგ იწყება კიდევ ერთი წილისყრა. თავმჯდომარემ აქ ყოფთა თანდასწრებით კომისიის წევრთაგან უნდა შეარჩიოს სუმცირე 3 მთვლელი. დამკვირვებლები კი თავისი შემადგენლობიდან ურთიერთშეთანხმებით შეარჩევენ არაუმეტეს 2 მეთვალყურეს. დამკვირვებლების შეუთანხმებლობის შემთხვევაში მათგან 2 მეთვალყურეს ასევე წილისყრით გამოავლენს თავმჯდომარე. მთვლელების გამოსავლენად წილისყრა ტარდება ზოგადი წესის დაცვით. თავმჯდომარე კომისიის წევრების რაოდენობის შესაბამისად ამზადებს ერთი ფორმისა და სახეობის ფურცლებს. ფურცლებზე ერთი და იმავე საწერის საშუალებით წერს ფუნქციის დასახელებას. პირველი მთვლელი, მეორე მთვლელი, მესამე მთვლელი და მეოთხე მთვლელი. წილისყრის ფურცლებს ამოწმებს კომისიის სპეციალური ბეჭდით. ფურცლებს კეცავს იმგვარად, რომ შეუძლებელი იყოს ტექსტის წაკითხვა და ათავსებს მაგიდაზე. წილისყრის მონაწილე კომისიის წევრები წილისყრის ფურცლებს სათითაოდ იღებენ. საარჩევნო უბანზე მყოფი წარმომადგენლებისგან კომისიის თავმჯდომარე წილისყრით გამოავლენს არაუმეტეს 2 წარმომადგენელს, რომლებიც მთვლელებთან ერთად მონაწილეობენ ნამდვილი და ბათილი საარჩევნო ბიულეტენების დათვლის პროცესში. წილისყრაში არ მონაწილეობენ იმ საარჩევნო სუბიექტის წარმომადგენლები, რომელთა მიერ დანიშნული კომისიის წევრები წილისყრით გამოვლენილი მთვლელები არიან. მთვლელები ადგილს იკავებენ მაგიდის ერთ ხარეს. მათ გვერდით დგება დამკვირვებელთაგან გამოვლენილი 2 მეთვალყურე, ასევე წილისყრით გამოვლენილი საარჩევნო სუბიექტების 2 წარმომადგენელი. ხოლო თავმჯდომარე იკავებს ისეთ ადგილს, რომ ყველა მთვლელის დანახვა შეძლოს. მის გვერდითაა კომისიის მდივანი, რომელიც ჩანაწერთა წიგნს ავსებს. დანარჩენი პირები ადგილს იკავებენ 2 მეტრის დაშორებით, ხოლო რაც შეეხება მედიის წარმომადგენლებს, ისინი 3 მეტრის დაშორებით დგანან. თავმჯდომარემ მთვლელების მაგიდასთან უნდა მიიტანოს. ამომრჩეველთა ერთიანი სია, სპეციალური სია, გადასატანი საარჩევნო ყუთის სია, გამოუყენებელი საარჩევნო ბიულეტენები, გაფუჭებული საარჩევნო ბიულეტენები, ძირითადი და გადასატანი საარჩევნო ყუთები, შესადარებლად შენახული საკონტროლო ფურცელი და კალკულატორი. საარჩევნო ყუთის გახსნამდე მთვლელები თანმიმდევრულად ითვლიან კენჭისყრაში მონაწილე ამომრჩეველთა საერთო რაოდენობას ერთიანი სიის,
სპეციალური სიის და გადასატანის საარჩევნო ყუთის სიის მიხედვით. დივანს შედეგები სადემონსტრაციო ოქმსა და ჩანაწერთა წიგნში შეაქვს. ამის შემდეგ მდივანი ამ მრჩეველთა ერთიან სპეციალურ და გადასატანი ყუთის სიებს ცალ-ცალკე უკავს. გამოუყენებელ ბიულეტენებს კი კუთხეს აჭრის. აღნიშნული პროცედურის დასრულებისთანავე კომისიის მდივანი აღრიცხავს იმ შემთხვევების რაოდენობას, რომელიც ეხება ამ მრჩეველთა სახისა და წარდგენილ დოკუმენტებში ან ამ მრჩეველთა სიაში არსებული ფოტოსურათის ერთმანეთთან შეუსაბამობას და ლუქავს არსებულ დოკუმენტაციას. დალუქულ კონვერტს უნდა დაეწეროს არჩევნების დასახელება, საარჩევნო ოლქისა და საარჩევნო უბნის ნომერი და დოკუმენტის სახე. კონვერტს დალუქვის ზოლზე ხელს აწერს კომისიის მდივანი. თავის მხრივ, თვლელებიც ცალ-ცალკე ლუქავენ გამოუყენებელ და გაფუჭებულ საარჩევნო ბიულეტენებს. თვლელები თითოეულ პაკეტზე მიუთითებენ საარჩევნო უბნის დასახელებას, ნომერსა და საარჩევნო დოკუმენტაციის სახეს. კონვერტს ხელს აწერენ თვლელები და კომისიის თავმჯდომარე. იწყება საარჩევნო ყუთების გახსნის პროცესი. თავდაპირველად გადასატანი საარჩევნო ყუთი იხსნება. თავმჯდომარე ყველას თანდასწრებით ყუთზე ლუქის თვლიანობას ამოწმებს. თვლელები კონვერტებს გადასატანი ყუთიდან მაგიდაზე ათავსებენ. შემდეგ ამ ყუთში საკონტროლო ფურცლის არსებობას ამოწმებენ. ამ ფურცელს კომისიაში შედარების მიზნით შენახულ საკონტროლო ფურცელს უდარებენ. თავმჯდომარე მთვლელებს ავალებს, რომ სპეციალური კონვერტები დროებით ისევ გადასატან საარჩევნო ყუთში დააბრუნონ. ამის შემდგომ თავმჯდომარე იგივე პროცედურების დაძვით ხსნის ძირითად საარჩევნო ყუთს. ყურადღება. თუ საკონტროლო ფურცლებს შორის განსხვავება გამოვლინდა ან საარჩევნო ყუთში საკონტროლო ფურცელი არ აღმოჩნდა, ყველა კონვერტი და ბიულეტენი შეიფუთება და დაილუქება. გადასატანი ყუთის შემთხვევაში დაეწერება სიტყვა ბათილია. შემდეგ შედგება სათანადო ოქმი და ყველა ეს დოკუმენტი საოლქო საარჩევნო კომისიას გადაეცემა. თუკი ყუთების გახსნისას ხარვეზი არ გამოვლინდა, მთვლელებმა ერთმანეთში უნდა აურიონ ყველა ყუთიდან ამოღებული კონვერტები. ბიულეტენების დახარისხებისას პირველი მთვლელი სპეციალური კონვერტიდან იღებს საარჩევნო ბიულეტენებს. ამოწმებს უკანა მხარეს ბეჭდის და ხელმოწერის არსებობას და აცხადებს, ვისთვისაა მიცემული ხმა. ამ ბიულეტენებს საარჩევნო სუბიექტების შესაბამისად გადასცემს მთვლელებს და კონვერტს დებს ცალკე. მთვლელები ცალ-ცალკე აწყობენ თითოეული საარჩევნო სუბიექტისთვის მიცემულ ხმებს. ბათილად მიჩნეულ და საეჭვოდ მიჩნეულ ბიულეტენებს. ყურადღება. დადგენილი ნიმუშის საარჩევნო ბიულეტენი მხოლოდ იმ შემთხვევაში მიიჩნევა ბათილად, თუ სპეციალური კონვერტი არ არის დადგენილი ნიმუშის. კონვერტში მოთავსებულია დადგენილ რაოდენობაზე მეტი ერთი სახეობის საარჩევნო ბიულეტენი. საარჩევნო ბიულეტენი საარჩევნო ყუთში აღმოჩნდა სპეციალური კონვერტის გარეშე. საარჩევნო ბიულეტენი არ არის დამოწმებული რეგისტრატორის ხელმოწერითა და სპეციალური ბეჭდით. შეუძლებელია მის დადგენა, რომელ საარჩევნო სუბიექტს მისცა ხმა ამ მრჩეველმა. საარჩევნო ბიულეტენი განკუთვნილი იყო სხვა საარჩევნო უბნისთვის. კომისიის წევრებს დასურდა დახარისხების პროცედურა. მე მიდაგთხოვოთ კომისიის წევრებმა კენჭი უყაროთ საეჭვოდ მიჩნეულ ბიულეტენებს, რამდენი გაკეთდება. საარჩევნო ბიულეტენების დახარისხების დასრულების შემდეგ კომისია განიხილავს და კენჭისხრით წვეთს საეჭვოდ მიჩნეული ბიულეტენების ნამდვილობის საკითხს. ნამდვილად მიჩნეულ ბიულეტენს თავმჯდომარე საარჩევნო სუბიექტისთვის მიცემული ხმის მიხედვით დებს ნამდვილი ბიულეტენების დასტაში. შესაბამისად, ბათილად მიჩნეულ ბიულეტენს ბათილად მიჩნეული ბიულეტენების დასტაში. ბიულეტენების დახარისხების შემდეგ თავმჯდომარე მთვლელებს ავალებს დათვალონ ბათილად მიჩნეული ბიულეტენები და თითოეული საარჩევნო სუბიექტისთვის მიცემული ხმები. საარჩევნო სუბიექტისთვის კუთვნილი ყოველი 10 ბიულეტენი იკვრება ლითონის შემკვრელით. აი ასე. ყოველ შეკვრას, როგორც სრულს, ისე არასრულს, ზემოდან ეწერება საარჩევნო ბიულეტენების რაოდენობა. ყურადღება. თავმჯდომარე და მდივანი მონაცემების სისწორეს ამოწმებენ. ამ მრჩეველთა ხელმოწერების რაოდენობა მეტი ან ტოლი უნდა იყოს სუბიექტთა მიერ მიღებული ხმების რაოდენობისა და ბათილი ბიულეტენების რაოდენობის ჯამისა.
თავმჯდომარე აცხადებს თითოეული საარჩევნო სუბიექტის მიერ მიღებული ხმების რაოდენობას. ამის შემდეგ შედეგები კომისიის მდივანს შეაქვს ჩანაწერთა წიგნსა და სადემონსტრაციო ოქმში. ბიულეტენების დათვლის შემდგომ თავმჯდომარე მთვრელებს მიუთითებს ცალ-ცალკე კონვერტებში დალუქონ ბათილი ბიულეტენები და საარჩევნო სუბიექტებისთვის განკუთვნილი ბიულეტენების დასტა. საარჩევნო სუბიექტის კუთვნილი საარჩევნო ბიულეტენები ილუქება. დალუქული ბიულეტენების დასტას უნდა დაეწეროს საარჩევნო ოლქისა და საარჩევნო უბნის დასახელება და ნომერი. საარჩევნო სუბიექტის დასახელება, სახელი და გვარი და მის მიერ მიღებული ხმების რაოდენობა. აგრეთვე ამ დასტაში ჩადებული საარჩევნო ბიულეტენების რაოდენობა. კონვერტს დალუქვის ზოლზე ხელს აწერენ მთვლელები და თავმჯდომარე. მდივანი თავმჯდომარესთან შეთანხმებით ავსებს კენჭისყრის შედეგების შემაჯამებელ ოქმებს და რეგისტრაციაში ატარებს სარეგისტრაციო ჟურნალში. ყურადღება. რეგისტრატორების ახსნა განმარტების არსებობის შემთხვევაში იქ მითითებული მონაცემები გათვალისწინებული უნდა იყოს კენჭისყრის შემაჯამებელი ოქმის შედგენისას. კომისიის ყველა წევრი ვალდებულია ხელი მოაწეროს კენჭისყრის შედეგების შემაჯამებელ ოქმს. თუ კომისიის წევრი არ ეთანხმება შემაჯამებელ ოქმში შეტანილ მონაცემებს, მას უფლება აქვს ოქმს წერილობით დაურთოს განსხვავებული აზრი, მაგრამ ვალდებულია ოქმს მაინც მოაწეროს ხელი. ყურადღება. შემაჯამებელ ოქმში შეტანილი მონაცემების გადასწორება აკრძალულია. შეცდომის გამოსასწორებლად შემაჯამებელ ოქმში შესაბამისი მონაცემის გასვლის კეთდება წარწერა შესორებულია და დგება შესორების ოქმი. საარჩევნო კომისია ვალდებულია, რომ კენჭისყრის შედეგების შემაჯამებელი ოქმის ასლი საჯარო გაცნობისთვის გამოაკრას. კომისია ოქმების ასლებს კომისიის წევრთა თანდართული განსხვავებული აზრებით მოთხოვნის შემთხვევაში დაუყოვნებლივ გადასცემს პარტიის წარმომადგენელს ან იმავე პარტიის მიერ დანიშნულ საუბნო საარჩევნო კომისიის წევრს, ამომრჩეველთა საინიციატივო ჯგუფის წარმომადგენელს და დამკვირვებელი ორგანიზაციის დამკვირვებელს. ოქმის ასლი უნდა დამოწმდეს კომისიის ბეჭდით, კომისიის თავმჯდომარის და მდივნის ხელმოწერით. ოქმის ასლის მიღებას მიმღები პირი ჩანაწერთა წიგნში ხელმოწერით ადასტურებს. სულ ცოტაც და საუბნო საარჩევნო კომისია მუშაობას დაასრულებს. ამჟამად ყველა პროცედურა ფაქტობრივად დასრულებულია. იხურება კომისიის სარეგისტრაციო ჟურნალი და ჩანაწერთა წიგნი. კომისიის თავმჯდომარე და მდივანი ხელს აწერენ მას. სარეგისტრაციო ჟურნალი მოწდება კომისიის ბეჭდით. კომისია ლუკავს ჩანაწერთა წიგნს, სარეგისტრაციო ჟურნალს, განცხადებებსა და საჩივრებს, აგრეთვე კომისიის სპეციალურ ბეჭედს. კომისიის ბეჭდის დალუქულ პაკეტს კომისიის ყველა წევრი ხელს აწერს. ყურადღება. შემაჯამებელი ოქმი არ ილუქება. კომისიის უფლება მოსილე პირები საოლქო საარჩევნო კომისიას გადასცემენ ინვენტარსა და საარჩევნო დოკუმენტაციის ყუთს ან ტომარას, სადაც დალუქული საარჩევნო დოკუმენტაციაა მოთავსებული. ამის თაობაზე დგება მიღება ჩაბარების აქტი. საუბნო საარჩევნო კომისია მუშაობა დაასრულა. გილოცავთ, ევრ ადამიანს ალბათ ვერც კი წარმოუდგენია, თუ რამხელა პასუხისმგებლობასთანაა დაკავშირებული კენჭისყრის პროცესი. მაგრამ ჩვენ ყველა სირთულე წარმატებით დავძლიეთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.